მოგესალმებით, მეგობრებო, დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ჩვენთვის საყვარელ ხილვარში. მისი 80% შედგება წყლისგან, ხოლო დანარჩენი 20% სხვადასხვა ნივთიერებებისგან. ესენი არიან: მაგნიუმი, კალციუმი, რკინა და სხვა. ის ამაღლებს იმუნიტეტს, მატებს ნეხსიერებას. ვაშლი ყველასათვის აუცილებელი და სასარგებლო, ასევე ანდაზაცვლობს ქართველებს. დილის ვაშლი გულის ვარდი. ცინარე ვაზი მეტად ძველია, ვიდრე თვით კაცობრიობა. მარტო ამ საოცარ მცენარეს შეუძლია მოახდინოს სასწაული და მისგან მივიღოთ ისეთი ღვთაებრივი სასმელი, როგორიც ქართული ღვინოა. მე ვფიქრობ, რომ ეს ღვთის ენერგია და რადგან ეს ღვთის ენერგი თავის ყლორტ კავით მოქნილი იყო და მეტად ნაზი და ასულს გავდა ეშხით სინაზით მისი სახელიც დაარქვეს ვაზი. მტევანზე მოსხმულ ქარვის ფერ მარცვლებს მიამსგავსებნენ ქალის საყურეს, უკავშირებნენ რაღაც სიტყვაზღვას და დაარქმევდნენ სახელად ყურძენს. მოგესალმებით, ეს ბძე და ყველია, ეკოლოგიურად სუფთა და ძალიან სასარგებლო პროდუქტი. ძე მდიდარია კალცით, რომელიც ხელს უწყობს ბავშვის ზრდად განვითარებას და ძვლების ჩამოყალიბებას. ყველი აუცილებელი პროდუქტია ჯანსაღი კვებისათვის, რადგანაც ის შეიცავს კალს, ნახშირწყლებს, რკინას და სხვა ორგანიზმის აუცილებელ ნივთიერებებს. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ჯანსაღ პროდუქტზე. ჯანსაღი პროდუქტის მიხმევა ჯანმრთელად ცხოვრებას ნიშნავს. იმიტომ რომ ჯანსაღი პროდუქტი ჩვენ ვიტამინებით გვავსებს. მოდით ახლა ერთ-ერთ ასეთ პროდუქტზე ვისაუბროთ. ხილი. ის ძალიან ბევრ ვიტამინებს შეიცავს. თანაც ორგანიზმისთვის ძალიან კარგია და სასარგებლო. ერთ-ერთი ასეთი ხილია ალუჩა. ალუჩა ძალიან ბევრ ვიტამინებს შეიცავს. მაგალითად კალციუმს, კალიუმს, მაგნიუმს, ნატრიუმს, რკინასა და ფოსფორს. ის ჩვენი ორგანიზმისთვის სასარგებლოა. მოგესალმებით. მე დღეს უნდა ვისაუბრო ბოსტნეულზე, კერძოდ სტაფილოზე. სტაფილო ძალიან ბევრ ვიტამინებს შეიცავს. კალციუმს, იოდს და რკინას. ეს ვიტამინები ადამიანის ორგანიზმისთვის სასარგებლოა. სტაფილოს წვენი სასარგებლოა მხედველობისთვის, კბილების გამაგრებისთვის, ამაღლებს იმუნიტეტს და ხელს უწყობს ადამიანის სიმაღლეში გაზრდას. გთხოვთ მიირთვით, სტაფილო და სტაფილოს წვენი. ეს ნაწარმი ძალიან სასარგებლოა ჩვენი ჯანმრთელობისთვის. ამიტომ მიირთვით, ჯანსაღი ბზისაგან დამზადებული ნატურალური პროდუქტი ხველი. მე მას ყოველდღიურად მივიხმარებ. ასევე თქვენ გახადეთ ის თქვენი ჯანსაღი კვების რეჟიმის ნაწილი.